გამარჯობათ მეგობრებო, აი ახლა კიდევ ვიმყოფებით შემდეგ ობიექტზე. დავიწყეთ მოკლედ რბილი იატაკების დაგება. ეხლა ეს არის უკვე იატაკი, ეს დაიგრუნტა ეხლა, მომზადდა სტიაჟკები უკვე. და როგორც კი გრუნტი გაშრება, უნდა დავიწყოთ უკვე დაგება რბილი იატაკების. ნებისმიერ დიდ ობიექტებზე იქნება 1000, 2000 თუ 10,000, გვყავს საკმაოდ გამოცდილი ბრიგადები, ვართ ყველანაირი ხელსაწყოებით აღჭურვილები, მომზადებულები, რაც შეიძლება სწრაფად და რაც შეიძლება მაქსიმალურად ხარისხიანად ვაკეთებთ. მთავარია, ყველაფერი იყოს ხარისხიანი მასალა და პირობები იყოს შექმნილი იმისათვის, რომ ჯგუფმა იმუშაოს ხელშეუხებლად, რომ მივიღწიოთ მაქსიმალურად კარგ შედეგს. აი ეს არის რბილი იატაკის ფილები. აი ბატონებო, ეს რო ნახოთ ეხლა აქედან ეს არის აი ამისი ქეჩა, წარმოდგენა რო გქონდეთ. ეს არის ქეჩა, ამას წყალზე და ეხლა იმდენად ნესზე პრობლემა არა აქვს. ამ ფილას ცეცხლი ამას არ ეკიდება, არის ანტიბაქტერიული რბილი იატაკის მასალა. აი ნახეთ თქვენ თვითონაც. მოკლედ, სისქეში არის ხუთი მილიმეტრი, ხუთი-ექვსი მილიმეტრებია ხოლმე დაახლოებით ეს რბილი იატაკის ფილები. ნებისმიერ რაოდენობაზე პრობლემა არა, თავისი თვითწორებადებით ეს დავასხით, ეს არის 1600 კვადრატი ობიექტი, დავასხით დაახლოებით 6 დღეში დავამთავრეთ. 3 დღეში ნახევარი ობიექტი უკვე გაკეთებულია, ხალიჩები დაგებულია და დაახლოებით 2 დღეში, დღეს და ხვალე უკვე მორჩებით 800-ვე კვადრატს. ერთი ოთახის გარდა ერთ ოთახში აკლდებათ მოკლედ ფილები. აი ესეთი სიტუაცია არის. დაგვირეკეთ ნებისმიერ დროს პრობლემა არ არის.